სენაკის რადიო. Stoffwechsel. Magazin für Kultur und Politik. Stoffwechsel. Montag bis Freitag von 16 bis 17 Uhr. Auf der 95,8 bei Radio Z. ჩემო მძველო, ჩემო მკვლელო, ჩემო კარის მეზობელო, ჰარალო, ჰორუდილო, დელიაო, ნანი-ნანინა. შენ რომ ცეცხლი მომიკიდე, მითხარ როგორ გავანელო, ჰარალო, ჰორუდილო, დელიაო, ნანი-ნანინა. ჰარალო, ჰორუდილო, დელა, აბადელია, ჰორუდილო, ჰარალო, ჰორუდილო, დელია, ნანი-ნანინა. ქალო შენი თეთრი კაბა წყალს მიქონდა მდინარესო, ჰარალო, ჰორუდილო, დელია, ნანი-ნანინა. ნეტა ვის გამაგებინა, ვინ გაკოცა მდინარესო, ჰარალო, ჰორუდილო, დელია, ნანი-ნანინა. ჰარალო, ჰორუდილო, დელა, აბადელია, ჰორუდილო, ჰარალო, ჰორუდილო, დელია, ნანი-ნანინა. მოგესალმებით. რადიო ზეტის ეთერში თქვენ უსმენთ საქართველოს. ჩვენ, საქართველოში მოქმედი სათემო რადიოების წარმომადგენლები, თქვენთვის საგანგებოდ შერჩეული პროგრამით ჩვენ ქვეყანაში გამოგზაურებთ. მოგიყვებით საქართველოზე, ჩვენ კულტურაზე, მრავალხმიან პოლიფონიაზე. Wir begrüßen Sie. Sie hören Georgien im Radio Z. Wir sind Vertreter von Community Radios, Gemeinderadios in Georgien und wir haben ein speziell für Sie vorbereitetes Programm. Und wir nehmen Sie auf eine Reise mit uns. Wir erzählen Ihnen über Georgien, über unsere Kultur, über die polyphone Musik. Wir stellen die Vielfalt, die Traditionen und das Leben in Georgien vor. მეც მოგესალმებით, რადიო ცეტის ძვირფასო რადიომსმენელებო. ჩვენ საქართველოდან ვართ. ჩვენი სამშობლო დიდი ისტორიული წარსულის მქონე ქვეყანაა. იგი მდებარეობს კავკასიაში, ევროპისა და აზიის გზაგასაყარზე. სწორედ ასეთმა მდებარეობამ განაპირობა უამრავი მტრის შემოსევები და გამუდმებული ბრძოლა გადარჩენისა და დამოუკიდებლობისათვის. საქართველოში ხდებოდა ორი კონტინენტის ცივილიზაციების გადაკვეთა. საქართველოზე გადიოდა საქარავნო და აბრეშუმის გზები. მიუხედავად ყველაფრისა, საქართველო ვაზის, ღვინის, ქვევრის, ხორბლის, სამი სახეობის ანბანის, უნიკალური ფოლკლორისა და უპრეცედენტო პოლიფონიური მუსიკის შემქმნელი ქრისტიანული ქვეყანაა. მისი ულამაზესი ბუნება წელიწადის ოთხივე დროის ნახვის შესაძლებლობას იცვლება. ხო და გამოყვევით და იმოგზაურეთ ჩვენთან ერთად ნივთიერებათა ცვლის ეთერში. Guten Tag, liebe Hörerinnen und Hörer von Radio Z. Wir kommen aus Georgien, einem Land mit einer reichen und bewegten Geschichte. Unsere Heimat liegt an der Schnittstelle zwischen Europa und Asien. Diese besondere Lage brachte im Laufe der Jahrhunderte viele Angriffe und unzählige Kämpfe um Freiheit und Unabhängigkeit mit sich. Georgien war stets ein Ort, an dem sich die Zivilisationen zweier Kontinente begegneten. Karawanen und Seidenstraße führten mitten durch unser Land. Trotz all dieser Herausforderungen ist Georgien ein Land des Weins und der Weintrauben, des Weizens und des Christentums. Wir haben drei verschiedene Alphabete hervorgebracht, eine einzigartige Folklore und eine unvergleichbare polyphone Musiktradition. Unsere vielfältige Natur schenkt uns alle vier Jahreszeiten in voller Schönheit, also folgen Sie uns und reisen Sie mit uns im Stoffwechselprogramm. იმერეთი, ყველაზე ავთენტული რეგიონი საქართველოში. აქ მდებარეობს ქალაქი ქუთაისი, რომელიც ყველაზე ძველი ქალაქია საქართველოში. ის 3500 წლის არის და ამის გამო ევროპის უძველეს ქალაქთა ხუთეულში შედის. ამ ქალაქში დაიბადა და გამეფდა ქართველთა ყველაზე დიდი მეფე დავით აღმაშენებელი. ქუთაისი 1000 წლის წინ გაერთიანებული საქართველოს პირველი დედაქალაქი იყო. Imereti gilt als die authentischste Region Georgiens. Hier liegt die Stadt Kutaisi, die älteste Stadt des Landes. Mit einem Alter von etwa 3500 Jahren gehört sie zu den fünf ältesten Städten Europas. In Kutaisi wurde David Aghmashenebeli, der größte König Georgiens, geboren. Außerdem war Kutaisi die erste Hauptstadt des Vereinigten Georgiens. აი всё. არ ჩაგეწერა. არა, არა, ესე იგი, მინდა კიდევ ერთი წესი უნდა მოვიყო. შემდეგი სადგური წერეთელი. Next station, Tsereteli. Halt 2 minuten vor Ausgang. Please don't lean on the door. ქედა აჭარის ერთ-ერთი მაღალმთიანი მუნიციპალიტეტია, რომელიც მდინარე აჭარისწყლის ორივე მხარეს არის გაშენებული. ისტორიულად იგი მნიშვნელოვანი სტრატეგიული და სავაჭრო გზა იყო, რომელიც აჭარას შიდა საქართველოსთან აკავშირებდა. ქედაში მრავლადაა შუა საუკუნეების ეკლესიები, ციხეები, ხიდები, რაც მის მდიდარ წარსულზე მეტყველებს. რაიონი ცნობილი იყო მევენახეობით და ღვინის წარმოებით. დღეს ქედა ტურისტებისათვის მიმზიდველი ადგილია თავისი ბუნებით, ეთნოგრაფიითა და კულტურული მემკვიდრეობით. Keda ist eine der bergigen Regionen Adschariens und liegt an den beiden Ufern des Flusses Adschariszqali. Historisch war sie eine wichtige strategische und wirtschaftliche Verbindung, die Adjara mit dem restlichen Georgien verband. In Keda finden sich zahlreiche mittelalterliche Kirchen, Burgen und Brücken, die von der reichen Vergangenheit der Region zeugen. Keda ist außerdem für Weinbau und Weinproduktion bekannt. Heute zieht die Region Touristen durch ihre landschaftliche Vielfalt, ihre ethnografischen Besonderheiten und ihr kulturelles Erbe an. სამცხე-ჯავახეთი სამხრეთ საქართველოში მდებარეობს. მისი ადმინისტრაციული ერთეული ახალციხეა. რეგიონი გამოირჩევა თავისი ისტორიული, კულტურული ძეგლებით. სამცხე-ჯავახეთი ოდითგანვე მდიდარია თავისი მრავალფეროვანი ეთნიკური თუ რელიგიური წარმომადგენლებით. სწორედ აი აქ ამ რეგიონში შეხვდებით ეროვნებით ქართველებს, სომხებს, ბერძნებს, ებრაელებს, დუხობურებს. უნდა აღინიშნოს, რომ სამცხე-ჯავახეთის მუნიციპალიტეტებში ახალქალაქსა და ნინოწმინდაში მოსახლეობის 96%-ს ეროვნებით სომეხი წარმოადგენს და სწორედ რეგიონის უნიკალურობა თავისი ტოლერანტობით გამოირჩევა იმიტომ, რომ აი აქ სწორედ სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლები მეგობრულად თანაცხოვრობენ. ის რაც რეგიონს თავისი სამზარეულოთი გამოარჩევს, ეს არის ტენილი ყველი და ლოკოკინა. ამასთანავე შოთა რუსთაველის სამშობლოთაც მოიხსენიება, ვინაიდან შოთა რუსთაველი სამცხე-ჯავახეთში დაიბადა. რაც შეეხება მესხურ სიმღერას, მინდა ბოლოში გითხრათ, რომ მისი მთავარი ძალა სწორედ სიცოცხლის ხალისია. ის გვახსენებს, რომ წარსული და აწმყო ერთმანეთთან სწორედ მუსიკით არის დაკავშირებული. Samtskhe-Javakhetien liegt im Süden Georgiens. Die Verwaltungsregion ist Achalziche. Diese Region zeichnet sich durch ihre zahlreichen historischen und kulturellen Denkmäler aus. Samtskhe-Javakhetien war seit jeher reich an ethnischer und religiöser Vielfalt. Hier leben Menschen unterschiedlicher Herkunft: Georgier, Armenier, Griechen, Juden und Duchoboren. Besonders erwähnenswert ist, dass in Achalkalaki und Ninotsminda rund 96% der Bevölkerung ethnische Armenier sind. Verschiedene Volksgruppen leben in der Region freundschaftlich und tolerant zusammen. Die Region ist bekannt für Viehzucht, Imkerei und den Kartoffelanbau. Aus der traditionellen Küche sind insbesondere der gezogene Käse, Tenili-Käse und Schnecken hervorzuheben. Samtskhe-Javakhetien ist auch die Heimat von Shota Rustaveli, dem berühmten georgischen Dichter, der das Nationalepos Der Recke im Tigerfell verfasste. Die meschetische Musik ist ein bedeutender Teil der regionalen Kultur. Ihre Hauptkraft liegt in der Lebensfreude, die sie vermittelt. Sie erinnert uns daran, dass Vergangenheit und Gegenwart durch die Musik miteinander verbunden sind. გურია საქართველოს პატარა, მაგრამ დაუვიწყარი კუთხეა. აქ შავი ზღვის ნაზი ტალღები ხვდება მწვანე მთებსა და მდინარეებს. პირველ რიგში, რაც გაგვახსენდება გურიის წარმოდგენისას, არის ბახმარო, გურული ღვეზელი და კრიმანჭული. ბახმარო ზღვის დონიდან 2050 მეტრზე მდებარეობს. აქ ზღვისა და მთის ჰავა ერთმანეთს ჰარმონიულად ერწყმის და მის ნისლში გახვეული ღრუბლები, ეს ძალიან ლამაზი სანახავია. დოღი ერთ-ერთი უძველესი სანახაობაა, ცხენოსნური შეჯიბრი, სადაც მხედრები ერთმანეთს სისწრაფეში ეჯიბრებიან. დოღი არა მხოლოდ სპორტული ღონისძიებაა, არამედ სულიერი და კულტურული ტრადიციაცაა. გურული ღვეზელი, რომელიც მხოლოდ გურიისთვის არის დამახასიათებელი. მის მოსამზადებლად ხორბლის ფქვილი, ყველი და მოხარშული კვერცხი არის საჭირო. გურული მრავალხმიანი სიმღერა იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაშია შეტანილი. აქვე სიხარულით მინდა გაგიზიაროთ, რომ გურულებს გვყავს ქალთა საფეხბურთო გუნდი, რომელიც ჩემპიონთა ლიგის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპზე გადავიდა. Guria ist eine kleine, aber unvergessliche Region Georgiens. Hier treffen die sanften schwarzen Böden auf grüne Hügel und Flüsse. Das Erste, woran man bei Guria denkt, sind Bachmaro, Dori, Krimanchuli, gurianischer Gebäck, Guruli Ghvezeli und Lelo Burti. Bakhmaro liegt auf 2050 Metern über dem Meeresspiegel. Hier verschmelzen das Berg- und das Waldklima harmonisch miteinander. Es wird auch das Königreich von Nebel und Wolken genannt. Dori ist eine der ältesten Traditionen der Region. Es handelt sich um ein Pferderennen, bei dem Reiter miteinander in Geschwindigkeit messen. Dori ist nicht nur ein sportlicher Wettkampf, sondern auch eine geistige und kulturelle Tradition. Der gurianische Ghvezeli ist ein Gebäck, das ausschließlich für Guria typisch ist. Für seine Zubereitung werden Weizenmehl, Käse und gebratene Eier verwendet. Der mehrstimmige Gesang Gurias ist in die UNESCO-Welterbeliste aufgenommen. Außerdem möchte ich voller Freude erwähnen, dass die Gurianerinnen eine Frauensportmannschaft haben, die in die zweite Kvalifikationsrunde der Champions League aufgestiegen ist. აფხაზეთი საქართველოს დასავლეთით ზღვისპირა სამოთხეა, რომელიც შავი ზღვის სანაპიროზე, კავკასიონის ქედის ფერდობებზეა გადაჭიმული. ეს მიწა ადრეული დროიდანვე იყო კოლხეთის სამეფოს ნაწილი. დიოსკურიას პორტი, დღევანდელი სოხუმის მიდამოებში, ჯერ კიდევ ძველი წელთაღრიცხვით მე-6 საუკუნიდან მსოფლიო ვაჭრობის გზებზე იდგა. აფხაზეთი ყოველთვის იყო კარიბჭე საქართველოსა და შავი ზღვის სამყაროს შორის. მისი ბუნება, მწვანე მთები, ზღვის სიო, ჩანჩქერებით მდიდარი ხეობები და სუფთა ტბები. მე-19 საუკუნეში რუსული იმპერიის შემოსევების შემდეგ, მე-20 საუკუნის 90-იანი წლების სისხლიანი ომის შედეგად აფხაზეთი ისევ დიდი ტკივილის ადგილად იქცა. რუსეთის მიერ განხორციელებულმა ოკუპაციამ დროებით მოწყვიტა ის საქართველოს სხეულს. 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმი დაეცა. ასობით ათასი ქართველი საკუთარი სახლიდან იძულებით იქნა გაძევებული და დღემდე მონატრებული აქვს თავისი კერა. ჩემი მშობლიური ქალაქი ეგრეთ წოდებული გამყოფი ხაზიდან 8 კილომეტრში მდებარეობს და იქ კიდევ უფრო მძაფრად, მეტიცრემლითა და ტკივილით იგრძნობა რუსეთის აგრესიის კვალი. ჩემი მშობლიური ქალაქი აფხაზეთიდან დევნილების ერთ-ერთი პირველი მასპინძელი იყო და დღემდე ქალაქის უმრავლესობას დევნილები წარმოადგენენ. დევნილები, რომლებიც სვანეთის მთებიდან ყინვასა და თოვლში გამოექცნენ რუსულ ტყვიებს. ჩემი ქალაქი დღემდე რეალურ ისტორიებს ინახავს და ყველაზე მეტად სწამს და სჯერა, რომ ოკუპაცია ვერასდროს წაშლის ისტორიულ სიმართლეს, რომ აფხაზეთი იყო და დარჩება საქართველოს ნაწილად, მისი ძეგლებით, ქართული წარწერებით, ხალხური ტრადიციებითა და სიყვარულით. აფხაზეთი არის საქართველოს წარსული დიდება, აწმყოს ტკივილი და მომავლის იმედი და ბოლოს. დიახ, აფხაზეთი საქართველოა და ის ოკუპირებულია რუსეთის მიერ. Abchasien ist ein Paradies am Schwarzen Meer in Westgeorgien, nahe Kaukasusgebirge. Dieses Land war schon in alten Zeiten Teil des Königreichs Kolcheti. Der Hafen von Dioskurien in der Nähe von heutigen Sochumi war schon im 6. Jahrhundert vor Christus weltbekannt. Abchasien war immer ein Tor zwischen Georgien und dem schwarzen und dem restlichen Teil der Welt. Mit der schönen Natur, nach den Ereignissen der 90er Jahre des 20. Jahrhunderts, nach dem Krieg in Abchasien, verwandelte sich dieser Teil Georgiens in einen großen Schmerzen. Die von Russland durchgeführte Besatzungsaktivitäten haben Abchasien dem gemeinsamen georgischen Körper entfernt. Am 27. September 1993 ist die Stadt Sochumi gefallen. Hunderttausende Georgier wurden aus ihren eigenen Häusern vertrieben und sehnen sich bis heute nach ihrer Heimat. Meine Stadt liegt 8 Kilometer von der sogenannten Trennlinie entfernt. Und hier fühlt man besonders stark den Schmerzen und die Ergebnisse der russischen Aggression. Meine Heimatstadt war der erste Gastgeber der Geflüchteten aus Abchasien. Und bis heute sind die Flüchtlinge der Hauptteil der Bevölkerung. Meine Stadt birgt sehr viele reale Geschichten und wir sind überzeugt, dass die Besatzung die historische Wahrheit nie löschen wird. Abchasien war und bleibt ein Teil Georgiens mit seinen Denkmälern, georgischen Inschriften, Volkstraditionen und mit Liebe. Abchasien ist die Geschichte Georgiens, der gegenwärtige Schmerz und die zukünftige Hoffnung. Abchasien ist Georgien und sie ist von Russland okkupiert. Sky. ჩანათო აბარერო სამშობლო გახარი ნანაში ჭირიმო. Radio Z präsentiert Lena, das Konzert am Mittwoch, den 24. September um 20 Uhr in der Mutz. Brunch für die Suchenden. Kompromisslos, verletzlich, kraftvoll. Das ist Lena. Lenas Songs sind Hymnen auf das, was war, was hätte sein können. Und auf den Mut, weiterzugehen. Maybe in another life wird zur Parole für alle, die nachts wach liegen und sich fragen, was wäre wenn? Zwischen Waldrand und leerem Asphalt, zwischen Aufbruch und Abgrund. Dort steht Lena. Aufgewachsen auf einem abgelegenen Hof in Freising, fand sie ihre Stimme zwischen knarrenden Bretterwändern und dem Rauschen des Waldes. Aus Kindheitsstreifzügen mit ihren Drillingsschwestern wurden erste Songs. Roh und voller Magie. Auf jeden Fall merken. Lena, das Konzert am Mittwoch, dem 24. September um 20 Uhr in der Mutz. Schon den Vorverkauf stürmend empfohlen von eurem Radio Z. სამეგრელო ზემო სვანეთის მხარე დასავლეთ საქართველოში, შავი ზღვის სანაპიროზე მდებარეობს. წელიწადის ოთხივე დროს აქ საუკეთესო ადგილებია კემპინგის, საფეხმავლო ტურების, ჯომარდობის, სოფლის ეგზოტიკის თუ ევროპული ტიპის მყუდრო ქალაქების მოყვარულთათვის. აქ გაიცნობთ სხარტ მეგრელებს და ამაყ სვანებს. აღფრთოვანდებით ბუნებით, ქართველური ენების ჟღერადობით, ადათებით, ფოლკლორით და ტრადიციებით. გამოგონილი დოთრაკის ტომი და ენა თუ თანამედროვე მარკეტინგის ბესტსელერია კოლხეთის ძლევამოსილი სამეფო მეგრულ-სვანური ენებით, აბორიგენული პოლიფონიაა, უძველეს ცივილიზაციათაგან ერთ-ერთი. წყლის წისქვილებში, სანამ სიმინდი ჩამოიფქვევა, უამრავ ლეგენდებს მოგიყვებიან. აქ გულით გიმასპინძლებენ. ოჯალეშის, მეგრული ღვინოს სურნელი და გემო აღგაფრთოვანებთ. ამ ადგილებში იდუმალი მღვიმეებია, გასაოცარი კანიონები. აქ ციხე-დარბაზები და საგვარეულო კოშკები გაგაოცებთ. ჩვენ არ ვებრძვით ქარის წისქვილებს. თუმცა ენგურჰესის დანახვაზე მიხვდებით, რომ წყლის სტიქიასაც ვიმორჩილებთ. ამ მხარეში სტუმარი უფლის საჩუქარია. აღმოაჩინე სამეგრელო ზემო სვანეთი. Samegrelo Zemo Svaneti liegt im Westen Georgiens am Ufer des Schwarzen Meeres. Zu jeder Jahreszeit bietet die Region ideale Orte für Campingliebhaber, Wanderer, Rafting-Fans, Entdecker ländlicher Exotik oder Freunde europäischer Kleinstädte. Hier lernen Sie flinke Megrelen und stolze Svanetier kennen und können sich vom schönen Klang der georgischen Sprachen, der Folklore und der lebendigen Traditionen begeistern lassen. Wenn der fiktive Dothraki-Stamm ein Bestseller des modernen Marketings ist, so ist das glorreiche Königreich Kolcheti mit megrelischen und svanetischen Sprachen ein ursprüngliches polyphones Kulturerbe, eine der ältesten Zivilisationen der Welt. In den traditionellen Wassermühlen, solange das Korn gemahlen wird, erzählt man zahlreiche Legenden. Hier werden sie herzlich empfangen. Der Duft und Geschmack von Ojaleshi, dem megrelischen Wein, wird sie verzaubern. Geheimnisvolle Höhlen, beeindruckende Canyons und die unberührte Natur machen Samegrelo Zemo Svaneti zu einem unvergesslichen Erlebnis. რაჭა, საქართველოს ჩრდილოეთის მარგალიტი. რაჭა ეს არის პატარა, მაგრამ თვალწარმტაცი კუთხე საქართველოს ჩრდილოეთში. აქ ზღაპრული მთები, სუფთა ჰაერი და ალპური ტბებია. რაჭა ცნობილია უნიკალური ღვინით, ხვანჭკარით, ტრადიციული კულტურითა და ისტორიული ძეგლებით, მათ შორის ნიკორწმინდის ტაძრით. ღვინო ხვანჭკარა ხასიათდება მუქი ლალისფერი შეფერვით, გემოზე ჰარმონიული ხავერდოვანი დახვეწილი სასიამოვნო სიტკბოთი, ხილის ტონებით და ჯიშური არომატით. ეს არის ადგილი, სადაც ბუნება და სიწყნარე ერთ მთლიანს ქმნიან. რაჭა გელოდებათ. Racha, ein verstecktes Juwel im Norden Georgiens. Racha ist eine kleine, aber atemberaubend schöne Region im Norden Georgiens. Majestätische Berge, frische Luft und alpine Seen prägen diese Gegend. Berühmt ist Racha für seinen einzigartigen Wein Chwanchkara sowie für seine traditionelle Kultur und historische Bauwerke, wie die Nikortsminda-Kathedrale. Der Wein Chwanchkara zeichnet sich durch eine tief rubinrote Farbe aus. Sein Geschmack ist harmonisch, samtig, fein, mit angenehmer Süße, fruchtigen Nuancen und einem sortentypischen Aroma. Racha wartet auf Sie, ein Ort voller Ruhe, Natur und georgischer Herzlichkeit. მე თუ ვერ მიყურებ რა ხარ მასე ბედითიო, ბოშო მე თუ ვერ მიყურებ რა ხარ მასე ბედითიო, რომ ჩაგიცავს მოკლე ყაბა და მოუმატე სიგრძესაო, დედა შენი ჩემი თანაც ვერ სანახავს სიძესაო, რა დედა შენი ჩემი თანაც ვერ სანახავს სიძესაო, კაკაო. კახეთი არის ერთ-ერთი ყველაზე თბილი და სტუმართმოყვარე კუთხე საქართველოში. იგი ცნობილია ვენახებითა და ღვინის უძველესი ტრადიციებით. აქ ღვინოს ამზადებენ უკვე 8000 წელზე მეტია. კახეთი საქართველოს ერთ-ერთი მთავარი რეგიონი იყო, რომელიც საუკუნეების განმავლობაში იცავდა ქვეყანას მტრის შემოსევებისგან. მე-6 საუკუნეში აგებული ალავერდის მონასტერი დღესაც ამაყად დგას და იგი არის ამ რეგიონის სიმბოლო, ჩვენი ისტორიისა და სიძლიერის სიმბოლო. კახეთში შეგიძლია ნახო ულამაზესი მთები, კავკასიონის მთები, შუა საუკუნეების ეკლესიები და პატარა სოფლები, სადაც ადამიანები გულღიად გეპატიჟებიან საკუთარ სახლში. ეს ადგილი არა მხოლოდ ბუნებით, არამედ ადამიანებითაც განსაკუთრებულია. კახეთში სტუმარი ყოველთვის ოჯახის წევრად მიიჩნევა. Kachetien ist ein sehr warmer und gastfreundlicher Teil Georgiens. Er ist bekannt durch Weinberge und älteste Traditionen der Weinproduktion. Wein wird hier seit 8000 Jahren produziert. Kachetien ist ein Teil Georgiens, der jahrhundertelang das Land vor feindlichen Angriffen beschützte. Zum Beispiel das im 6. Jahrhundert erbaute Alaverdi-Kloster steht bis heute da als Symbol unserer Geschichte und unserer Stärke. In Kacheti kann man wunderschöne Berge, alte Kirchen und kleine Dörfer sehen, in denen gastfreundliche Menschen leben. Dieser Ort ist besonders nicht nur wegen seiner Natur, sondern wegen der Gastfreundlichkeit. Jeder Gast ist in Kacheti wie ein Familienmitglied. კასპი პატარა ქალაქია შიდა ქართლში, რომელიც ერთდროულად არის ინდუსტრიული და ისტორიული. აქ მუშაობს ცენტრის ქარხანა, რაც კასპს საქართველოს ერთ-ერთ მნიშვნელოვან სამრეწველო ცენტრად აქცევს. მათთან ერთად კასპი ცნობილია თავისი ისტორიითაც. გარდა ამისა, კასპის გარშემო ულამაზესი სოფლების, ხედების და ქართლის ბუნება ქმნის მშვიდ გარემოს, სადაც ქალაქის სიმჭიდროვისგან დასვენებაა შესაძლებელი. Kaspi ist eine kleine Stadt in Shida Kartli, die sowohl industriell als auch historisch geprägt ist. Hier ist eine Zementfabrik in Betrieb, was Kaspi zu einem der wichtigsten Industriezentren Georgiens macht. Darüber hinaus ist Kaspi auch für seine Geschichte bekannt. Außerdem schaffen die Aussicht auf die wunderschönen Dörfer rund um Kaspi und die Natur Kartlis eine friedliche Umgebung, in der sie sich vom Trubel der Stadt erholen können. თუ გინდათ საქართველოში იპოვოთ პატარა ქალაქი, რომელიც გერმანიას გვახსენებს, ეს ბოლნისია. ბოლნისი საქართველოში გერმანიის კარიბჭეა 1818 წლიდან. აქ გერმანული კულტურა და ევროპული სული დღესაც ცოცხლობს. რაც შემიძლია რომ მამაყად გითხრათ, ასევე არის ის, რომ ბოლნისში პირველი ქალთა რადიო არსებობს ევროპის მასშტაბით. Wenn Sie in Georgien eine kleine Stadt finden möchten, die an Deutschland erinnert, dann ist es Bolnisi. Bolnisi ist ein Tor zu Deutschland in Georgien. 1818 sind hier deutsche Siedler eingesiedelt und seitdem lebt die deutsche Kultur und europäischer Geist bis heute da. Ich bin sehr stolz, dass in Bolnisi das erste Frauenradio europaweit tätig ist. სახალხო უნივერსიტეტთა გერმანული ასოციაციის საქართველოს ფილიალის თბილისის პროექტთა ბიურო ახორციელებს პროექტს რადიოს ძალა, რომელიც ფინანსურად მხარდაჭერილია გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ. პროექტი საქართველოს 12 მუნიციპალიტეტში ხორციელდება და მიზნად ისახავს 12 სათემო რადიოს შექმნას. მიგვაჩნია, რომ ადგილობრივი თემის განვითარებისა და თემის წევრთა ინფორმირებულობისთვის მათთვის მნიშვნელოვან საკითხებზე რადიოს არსებობას უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს. ამ ეტაპზე 12-ვე რადიო ლიდერისთვის ხორციელდება ერთკვირიანი სასწავლო ვიზიტი ნიურნბერგში, სადაც რადიო ლიდერებს შესაძლებლობა აქვთ გაიუმჯობესონ საკუთარი უნარები და მიღებული ინფორმაცია აქტიურად გამოიყენონ თავიანთ ყოველდღიურ საქმიანობაში სამშობლოში დაბრუნების შემდეგ. Das Projektbüro Tiflis des Deutschen Volkshochschulverbandes in Georgien führt das Projekt Die Kraft des Radios durch, das finanziell vom Auswärtigen Amt der Bundesrepublik Deutschland unterstützt wird. Das Projekt wird in 12 georgischen Gemeinden umgesetzt und hat zum Ziel, 12 Community-Radios aufzubauen. Wir sind überzeugt, dass ein lokaler Radiosender entscheidend für die Entwicklung der Gemeinden ist und die Bürgerinnen über für sie relevante Themen informiert. In der aktuellen Phase nehmen 12 Radioleiterinnen an einer einwöchigen Studienreise nach Nürnberg teil. Dort erhalten sie die Möglichkeit, ihre Kompetenzen zu erweitern und das erworbene Wissen nach ihrer Rückkehr in den Alltag sowie in ihre professionelle Tätigkeit in Georgien einzubringen. შორეული საქართველოდან გერმანიის ერთ-ერთ შთამბეჭდავ ქალაქში ჩამოვედით. ნიურნბერგმა გულუხვად გვიმასპინძლა რადიო ლიდერებს, რომლებმაც ევროპული გამოცდილების გასაზიარებლად ცხრა მთა და ზღვა გადმოვიარეთ. პირველი წუთებიდანვე ქალაქმა დროში გვამოგზაურა. ყოველი კუთხე წარსულის ამბებს ინახავს. ეს არის ქალაქი, რომელიც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ მისმა ამაყმა და შრომისმოყვარე მოქალაქეებმა ფაქტობრივად ფერფლიდან აღადგინეს. მის ქუჩებში სეირნობისას ვგრძნობდით ამ ქალაქის ფენიქსივით აღდგომის ძალას. ისტორიული ცენტრის ზედმიწევნით აღდგენილი შენობები იმის დასტურია თუ როგორი პატივისცემითა და სიყვარულით ეპყრობიან ადგილობრივები საკუთარ მემკვიდრეობას და როგორი შეუპოვრობით შეძლეს წარსულის მძიმე იარები მომავლის იმედად ექციათ. დღევანდელი ნიურნბერგი საოცრად მოწესრიგებული და მშვიდი ქალაქია. ქუჩები სუფთაა და საზოგადოებრივი ტრანსპორტი წამების სიზუსტით მუშაობს. ყველაფერი ქმნის უსაფრთხოებისა და საიმედოობის განცდას, სადაც თავს დაცულად და კომფორტულად გრძნობ. ქალაქის მწვანე პარკები, მდინარე პეგნიცის სანაპიროები და მყუდრო კაფეები იდეალურ გარემოს ქმნის დასვენებისა და განტვირთვისთვის. რადიოლიდერებმა თითქმის მთელი ქალაქი ფეხით მოვიარეთ. ვნახეთ ისტორიული ადგილები და ძველ უბნებში გერმანული სამზარეულო დავაგემოვნეთ. ჩვენი ქვეყანა საქართველო ახლა განვითარების რთულ და მტკივნეულ პროცესს გადის. ამიტომ ევროპული გამოცდილების გასაზიარებლად სწორედ ნიურნბერგში ჩამოსვლა გადავწყვიტეთ. ჩვენი ლიდერები საკუთარ შთაბეჭდილებებს გაგიზიარებენ და უკეთ მიხვდებით თუ რამხელა gaulena მოახდინა ამ ქალაქმა ჩვენზე. Wir sind aus dem fernen Georgien in eine der beeindruckendsten Städte Deutschlands gekommen, Nürnberg. Die Stadt hat uns herzlich empfangen. Von den ersten Momenten an hat uns die Stadt auf eine Reise durch die Zeit mitgenommen. Jede Ecke erzählt Geschichten der Vergangenheit. Nürnberg ist eine Stadt, die nach dem Zweiten Weltkrieg von ihren stolzen und fleißigen Bürgerinnen buchstäblich aus der Asche wieder aufgebaut wurde. Beim Spaziergang durch die Straßen spürt man die Kraft dieser Stadt, wie ein Phönix aus der Asche aufzuerstehen. Die sorgfältig restaurierten Gebäude im historischen Zentrum zeugen davon, mit welcher Achtung und Liebe die Einheimischen ihr Erbe pflegen und mit welcher Beharrlichkeit sie die schweren Narben der Vergangenheit in Hoffnung für die Zukunft verwandelt haben. Das heutige Nürnberg ist eine wunderbar geordnete und ruhige Stadt. Die Straßen sind sauber und der öffentliche Nahverkehr funktioniert punktgenau. Alles vermittelt ein Gefühl von Sicherheit und Zuverlässigkeit, so dass man sich geschützt und wohl fühlt. Die grünen Parks, die Ufer der Pegnitz und die gemütlichen Cafés schaffen die ideale Umgebung zum Entspannen und Abschalten. Die Radioleiter haben fast die gesamte Stadt zu Fuß erkundet, historische Orte besichtigt und in den alten Vierteln die deutsche Küche probiert. Unser Land Georgien durchläuft derzeit einen schwierigen und schmerzhaften Entwicklungsprozess. Deshalb sind wir nach Nürnberg gekommen, um europäische Erfahrungen zu teilen. Die Radioleiter werden ihre Eindrücke mit uns teilen und sie werden besser verstehen, welchen Einfluss diese außergewöhnliche Stadt auf uns hatte. At the island, horse from tree, 'cause it had turned to sea. He'll find some birds and rocks and in the sky below. Under the city lies a heart made of ground, but the humans would give no love. The other things that on the horses someday may fail to be out of the race. In the desert, we can't remember. Გარიგი მღერის ნანასა, ზღაპარს კი ამბობს ჯადარი. ძეძნა მალერსი თამასო, ეჭვებით. ჩვენი პროგრამის დასასრულს განსაკუთრებულ მადლობას ვუხდით რადიო Z-ს საეთერო დროისათვის და გემშვიდობებით. შეხვედრამდე. Und zum Schluss möchten wir uns besonders beim Radio Z bedanken für die Zeit, die Sie uns zur Verfügung gestellt haben. Und wir verabschieden uns von Ihnen. მორჩენილი იარა შენ მიხმე და თავს გახლებ ერთო. ხას უსინჯავს სიტყვას როგორც იარაღს. ჩემ საყვარელი ადონებს ვერ ვთმო. იმერლების იმერლობა კი არა, გურულების გურულობა კი არა, კახელების კახელობა კი არა, ქართველების ქართველობა დამილოცე ღმერთო. ერთი კაცის გამარჯვება კი არა, ორი კაცის გამარჯვება კი არა, სამი კაცის გამარჯვება კი არა, საქართველოს გამარჯვება დამილოცე ღმერთო. ისე მტკივა მორჩენილი არა, შენ მიხმე და თავს გახლებ ერთო. ჩვენთან ერთად გაზაფხულმა იარა, მათ რახს ჩვენში ვინ აკადრებს თეთროს, მარტო ჩემი ერთგულება კი არა, მარტო შენი სიყვარული კი არა, მარტო ჩვენი სიმღერები კი არა, ქართველების ერთად ყოფნა დამილოცე ღმერთო. მარტო ჩემი ერთგულება კი არა, მარტო შენი სიყვარული კი არა, მარტო ჩვენი სიმღერები კი არა, ქართველების ერთად ყოფნა დამილოცე ღმერთო. ქართველების ერთად ყოფნა დამილოცე ღმერთო.. Radio Z und die Analogwerkstatt präsentieren Mama Screen am Samstag, den 20. September ab 19 Uhr live im Analogtreff. Bei Mama Screen kommen mit Gabriel McCaslin aus Kalifornien und João Luz aus Portugal internationale Gäste in den Analogtreff. Fingerstyle-Gitarre, Blues Harp und Slide-Gitarre erwarten euch von dem seit 2023 bestehenden Duo, das jüngst im Juni ihr Debüt Maybe the Dawn veröffentlicht hat. My sweet and slender swan. Die Blues- und Folk-Variationen der beiden Ausnahmekünstler werden dabei dank Unterstützung von Live to Tape wieder direkt in zwei Sets à 45 Minuten aufgenommen und für die Ewigkeit festgehalten. Seid dabei am Samstag, den 20. September ab 19 Uhr im Analogtreff bei der Live-to-Tape-Session von Mama Screen. Präsentiert und mit dem Feuerzeug über die Saiten gleitend empfohlen von Radio Z. ვარდთა და ნეხვთა ვინ ადგანს სწორად მოეფინების. დიდთა და წვრილთა წყალობა შენაც ნუ მოგეწყინების. უხვი ახსნილსა და აბანს იგი თვითების ვინების. უხვად გაეცი ზღვათაცა შეზდის და გაედინების. ვინ არ ყოფილა მიჯნური, ვის არ სახმელნი ზრდებიან. ვის არ უნახავს პატიჟნი, ვისთვის ვინ არ აბნდებიან. მithar უსახო რა ქმნილა, სულნი რა დამოგხდებიან. ხომ იცი ვარდი უეკლოდ არავის მოუკრეფიან. არავის მოუკრეფიან. კაცისა ხარბი და გაუძღომელი. გულია ჟამჟამ ყოველთა ჭირთა მდმოლ ხიდთა მდომელი. გული ბრმა ურჩი ხედვისა თვით ვერას ვერ გამზომველი. ვეცა პატრონობს სიკვდილი, ვეცა პატრონი რომელი. სენაკის რადიო.